studiași dată magrează și mă guierta, să am un fido visa madlo barom cartă și un tanerta. Și un stumre tanerta tu cu Davids et sau barim, car cu sa cu durebze, ganz ha de bebze ucraine, dar ați smi sa cartoosca li suplebis mi marta, ahla irda pe irmo ismine sa cu durim izgamo, dar irda gori și tavaze bătrom, și un unda, ca de ugat gal cu ul nabi gebi ocupire buli teritorie, bis da sa brune blatro, radga sam cu la prisugan, radom cât te baez ganz ha de bebi, da ahla rasaptheia sa cartoos ține și rom, ai ganz ha de bebze am, stelo basro, ce aerto, sam hadro conflict și tau iavaridot. Moge salmevit, mive salmevit, ჩვენს მაყურებელს, დიდი მადლობა მოწვევისთვის. Ვინაიდან მე არა ვარ პროფესიონალი პოლიტოლოგი და ექსპერტი არც სამხედრო და არც პოლიტიკური, ნება მომეცით რომ პანორამას რაღაცნაირად ჩემი დისტანციიდან შევხედო, ჩემი თვალსაჩინიდან დავინახო. პირველ ყოვლისა მინდა ვთქვა ის რომ რაც დღეს უკრაინაში ხდება არის ბარბაროსობა და ეს რევიზიას არ ექვემდებარება. Ვიდრე am temat și eu chebo de ucrainis, tu când mi-ai dat smuk, it was ucrainis heli suplebidan, tam o sul ganz hadebebs, tam mis hasiat, tam mis tendencias. Mana de el cuit cu tviton ruset și mi-e picro, pa e cu el și el va arax, o să mă rămâne de sova și el va arax, o de suisa cagit cu lec, tu Churchill, Winston Churchill, ce paseba, Stalinis. Mimart, rom, am perioad și anul Stalin s-a martuit la Bazgulis, cum Churchill, martau da ruseț geniosi, romel ma ceaibara, helcombuliani ruseți, da datova atomuri și era revit. Nu, mie ca Churchill, tan, Winston Churchill, tan, cam ați arba, bine, practic, cum unez pactia da asia, helcombuliani ruseți, ceaibara, da atomuri și era revit, datova, magram. Ce mi-a dat nahuli, ce mi-a dat toalta hedvidan, sulie revit, toal s-a zresit. Eu picrop, man, paralelura tamisa. Natasha Rastova, Eugeniu Neginis Ruseti, Chai Barada, Paulik Morozovis Ruseti, Datova. Da, imi tomac, ai se ti ședegebi, chans homo, da, toal sa cinu, am zime ședegebi, tuiton, am cu ecumis schorebaș. Da, ce e heba, ganz hadebebs, mert, gave meurep, ide, ce mi-e natcom surum, tresarari sau ketesodro, sapasu hot, ასეთი ტენდენციების, რომელიც სამწუხაროდ მოდის, არა საფუძვლიანი, უსაფუძვლო უბრალოდ და უსამართლო განცხადებები ისმის ცალკეული წარმომადგენლებისგან უკრაინის ხელისუფლების. Და თუნდაც ის, რომ ბელორუსიაში დღესაც ფუნქციონირებს საელჩო, თუ არ ვწდები 1+4-ის ფორმატით, 1+4 თანამშრომლის ფორმატით, ანუ ბელორუსიაში არის ელჩი უკრაინის საქართველოდან გაიწვიეს. Magram, დღეს უკვე ai baton Danilovis განცხადება, თითქოს კიდე ერთხელ გასცდა რაღაცა ნორმალური აღქმის ჩარჩოებს. Და რაღაცა ვიკულებთ ახლა ჩვენ რატო ხდება ეს ასე არა? Რა ვიცი, მე ჩემ აზრს გეტყვით, რატომ ხდება. Როგორც უკრაინაშიც, ისე საქართველოშიც არსებობენ ადამიანები, რომლებსაც მე ვფიქრობ, რომ სამშობლოს განცდა არ ჩანს ყოველ შემთხვევაში, რომ აქვთ, იმიტომ რომ პასუხისმგებლობას ვერ ხედავ საკუთარი მოსახლეობის წინაშე და საკუთარი ქვეყნის წინაშე. პასუხისმგებლობა არ ჩანს. ესენი უფრო არიან პროექტის ხალხი. არსებობს ესეთი შეთავაზებები. Vigat a acuiba, vigat a acuiba, rat cu una musa clos udidesi natili, argahteva proiectis natili, magram. Aria nada mene, vin si am unebit, er tu bian, angare bizgamo, pirol covlisa, ambiții, spatiu mahoare obizgamo, utau mahoare obizgamo, imitor no patiu mahoare obam, fikrob, soreti istui se baromel, stau mahoare obas, devni sa da mene, sulere bidan. Aia spatiu mahoare, angare bine, da mene, hșira tihrian, er proiect citaus. Eseni cargaven, samșoulus, tu m-am de condat, certul, gansta, samșoulus, mat e grzaleba, tori cu ecanis mokala keova, mat mholod nebaakt, proiectis mokala kebi egore. Isin vegararia, verți ucrainis mokala kebi, realuri, verți sakartvelosi, verți scoadu, nebismeri cu ecanis, isin arem proiectis mokala kebi. Aesari, proiectis mokala kebi, șelbegos ucrainili, șelbegos kartvelic, șelbegos scoada, nații starbomat geneli. Da, სინამდვილეში unați, უსამშობლო ხალხი, რომელიც ვერ გრძნობს პასუხისმგებლობას საკუთარი სამშობლოს წინაშე და სწორედ იმიტომ იყო, როგორ აღშფოთდნენ საქართველოს პრემიერ-მინისტრის განცხადებაზე.
ეს პროექტის მოხალაქეები, ეს თურმე საქართველოს მოხალაქეა, ამას სამშობლო ქონი, როგორ შეიძლება ჩვენ ხო რაღაც შეთანხმება გვაქვს, რომ ჩვენ პროექტის მოხალაქეებს აღარა გვაქვს სამშობლო და ამიტომ რასაც პროექტი გვავლებს, უნდა განვახორციელოს ბოლომდე, არა? დღეს მოხალაქე, ქართველი მოხალაქის ქცევა რა უნდა იყოს ერთის მხრივ, რომ ორი ქვეყნის მეგობრობას არ უღალატოს და ზიანი არ მიაყენოს და მეორეს მხრივ სამშობლოს ინტერესები დაიცვას. აქ ზღვარი როგორ უნდა გაიბლოს? Ჩვენ, რა თქმა უნდა, თანადგომას და თანაგრძნობას გამოვხატავთ უკრაინელი ხალხის მიმართ, პირველ ყოვლისა უკრაინელი ხალხის მიმართ და ამ ქვეყნის მიმართ. ასევე ჩვენი ხელისუფლება, რომელიც არ ჩაერთო რუსოფობიურ ისტერიკაში, არამედ ქმედითი დახმარება არჩია უკრაინელი ხალხის. ქმედით, მოქმედებით ჩაერთო უკრაინელი ხალხის დასახმარებლად და ამას თავიანთ საქმე ამტკიცებს, რომ პრემიერ-მინისტრმაც, ქალაქმის მერმაც და სხვა წარმომადგენლებმაც ერთმნიშვნელოვანი საგარეო უწყება, ერთმნიშვნელოვანი მხარდაჭერა გამოუცხადა. ამ ძიმე ტრაგიკულ მდგომარეობაში ჩავარდნილ ჩვენ მეგობარ ხალხს, უკრაინელ ხალხს. ეს ამ კამათს არ ექვემდებარება და განხილვას არ ექვემდებარება, ერთმნიშვნელოვანია. ამაზე ფაქტები ღაღადებენ, მეტყველებენ ფაქტები. Ნებისმიერი საერთაშორისო გადაწყვეტილებები, რაც იქნა მიღებული, ყველგან მონაწილეობდა საქართველო. Და კიდევ დავუმატოთ იმას, ეხლა მე რა თქმა უნდა, უნდა ემონაწილეობა კიდეც, მე არ ვამბობ იმას, რომ ვთქვათ, ეს ვინმეს ვალცვადებთ ამით. ამის ჩვენ მორალურ პასუხისგებლობას ვგრძნობთ ჩვენი მეგობარი ქვეყნის მიმართ და საერთოდ ხალხის მიმართ, უკრაინელი ხალხის მიმართ, ამ საშინელ დღეს ჩავარდნილი ხალხის მიმართ. მეორე მხარეა კიდევ მეორე პროექტი და სამშობლო. აქ საკითხი ძალიან მარტივად დგას. შენ აღარ აქვს სამშობლო, როგორც კი პროექტ შეუერთდი, იმ პროექტის ერთგული ხარ. Და ამიტომ ნუ გიკურს ახლა თუ ვიღაცა კიდე დარჩა აქ სამშობლოს პატრონი ხალხი, ვისაც თავის ქვეყნის ინტერესი არ დაუკარგავს, თავის მშობელი ხალხის მიმართ პასუხისმგებლობის განცდა არ დაუკარგავს. ეს რაღაცა გაოცებას იწვევს ამ ხალხში. Întor miecinea, tu ești rahan titon și ori de proiect. Proiecti, ho, un tauresia, trendi, ho, proiecti sa, tara sam și oblos. Mă duc aici, ce nimă urebli sa zuga doi bizganți obebzeți, vi la pare cotizit. Absolut, ori gheta, mai pentru ahle sa cmis garcevi, stru arealis, magram, rodisec, cartoli, halhi, sme, sacodurs, ucrainis, heli suplebis, magali, tam de obis, pirebis, fridan, ho, sa cartoli, heli suplebis, mimar. Amaz reagireps, halhi, da ganți, ti simt, ori smo discuia, când idarom, sa ce înțeleg, un gulșe matkir, ta rodisec, arahamia, am tkorom, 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 ცდება საფლავში გაწიწდება ილია ჯავახიშვილი. ეს რაღაც ისეთი გავაკეთე. არახამიას თუ შეერწყა ჩემი ხო ილია რა დღეს იქნება. ეს ხო განიცადა ბევრ, მაგრამ ეს ვირუსივით გავრცელდა სოციალურ სეტებში. ჩვენც ქრწყვენია ხო? აი ჩვენ როგორ ვისწავლოთ სწორი ადეკვატური პოზიციის გამომუშავება, ჩამოყალიბება ამ განცხადებების მიმართ. საერთოდ ადამიანი შეიძლება რაღაც სტრესის დროს ჩავარდეს ისტერიკაში, მაგრამ მუდმივი შენი სულიერი მდგომარეობა თუ ისტერიკულია, ეს ადამიანი სამკურნალოა. ის აღარ არის განცხადებებისთვის მოწოდებული ადამიანი და საღი განჯისთვის, იმიტომ რომ მუდმივი ისტერიკა ბინდავს გონებას და სულიერებას აკნინებს. აქროს ადამიანის მუდმივი ისტერიკაში ყოფნა ძალიან რთულია, მით უმეტეს თუ ასეთი შემთხვევა მასიურია, ეს ხალხი რაც შეიძლება უნდა მოარიდო სახელისუფლებო პედესტალს და საერთოდ აი განჯის აგორას უნდა მოარიდო მუდმივი მიდრეკილი მუდმივი ისტერიკისკენ, რომ ერთი სული აქვს შევარდეს ისტერიკაში და დაიმართოს და სხვასაც გადაზდოს როგორმე. Ეხა როდა ფიქრია საჭირო, განსჯა საჭირო და როცა ასეთი უბედურება ხდება ჩვენ თვალწინ და მე ვუსმენდი აი ამ ადამიანს მარიუპოლიდან გამოსულ ადამიანს. Ეხა რომელ წესიერ ადამიანს შეიძლება, რომელ წესიერი ადამიანის სულიერებაში და რომელ ჭკუათან ყოფილის გონიერებაში შეიძლება დაიბადოს, რომ ეს მოგინდეს შენ სამშობლოში? რაც იქ ხდება. ეს ხო გამორიცხულია. და მამას ვამბობ, ვინაიდან არიან ესეთი ადამიანები, მათ ხო ეს ხვის სამშობლოში უნდა, თვითონ არა აქვს სამშობლო. რო კონდეს, შეუძლებელია ეს მოუნდეს, რომ თავის მშობლიურ ქალაქში განხორციელდეს. და ეხლა მე არ ვიცი როგორ დასრულდება ეს სამხედრო შეტაკება, რაც მიდის უკრაინის ტერიტორიაზე. ეს ფართო მასშტაბი მიიღო უკვე ამ ომმა.
Aramini ce s-a rugurdat sulle. Mecul și întrebași, verda, de pe tauzda arvit, s-a rugurdat sulle. Mi-mi dau gadar ce s-a ucrainit, le halhi, da, ucrainit s-a hemtuit. Esertia, ce mi surul, s-a rugurdat arim arteba arvit. Nevitiro, șirat, mogeba, cageba, camarđeba, da, da, marcebi, sinonimi arari. Magram arvit, s-a rugurdat sulle, arvit, pact, ertia, ucrainit, teritoria, ce mi s-a zrit, mi-mi dis, ruseti, utevs, americas. Da colectivul da saulet. Da mă gândeam să aruar copenar. Da saulet colectivul da saulet este liderul de arts americani lideri. Coveltger am din briefing smart avem vizite bi americani președinte is dadis batoni Bideni am atunci cu atunci a protestat sam moms răcea ulia echmareba Ucraina scho. Ogun echmareba am șerte buli state bizda colectivul da saulet is. Ara sam caros gats irvis harze, ara met sam caros shenar chunebis, sam caros gadarchenis harze ehmareba. Imitau rom, rusetis prezident vam kapiot, sakoqnot ganatskhada rom, mtskhovshi moeqvanet birtuli yarakhi. Amas eridebian, kho, imitau rom, sam caro una gadarches, da ai sam caro ro una gadarches, am fonze me ra shemilia ro gavaketu ara. Ხა თუ ინმეს გონია რომ საქართველოს ამ ომში გარდატეხის შეტანა შეუძლია ამერიკა რუსეთის დაპირისპირებაში ის კიდევ იმეორებს ამ კურნალო რა თქმა უნდა და არ განიხილება ხა მათი განცხადებები სერიოზულად თუ გულწრფელია ადამიანი და თუ პროექტის მოქალაქეა ну რა თქმა უნდა იმას ანგარება აქვს იმას თავისი დავალება აქვს და იმ თავის დავალებას ასე და ხა კი არა იცით როგორ აწვდიან საზოგადოებას აი ამ თემას რომ რუსეთი მარცხდება რუსეთი სუსტია და უკრაინა იმარჯვებს შედის ევროპაში და ჩვენ განზევრჩებთ და ჩვენ განიცდიან ჩვენ მდგომარეობას ხო არ დავრჩეთ აფხაზეთ ოსეთის გარეშე არ დავრჩეთ და ახლობთ ასე დგას საკითხი ხო ეს უკვე ცინიზმია ну ცინიზმია რა თქმა უნდა Sargebeli ras ris miğebasat tsalkeuli politikosebi tsdilobeni am protsesisgan am umdzibesi protsesisgan modi vtkat pirdapir akhla rats ukrainashi khteba avaze odesme sazogadoeba pasukhs mostkhovt tu sazogadoeba ikneba eseni vegarazus vergabedaben politikit dakavdnen tu kartuli sazogadoeba tavisi magleze dadga es khalkhi politikashi vertsi otsnebeben ganagrzon tskhoreba ეს ნამდვილად ასე იქნება. Თუ ღირსება აჩვენა ქართულმა საზოგადოებამ. Რა შეეხება მე მინდა და მე თქვა აქ რაღაცა ისინი ტენდენციებს გაჩნდა ჩვენ საზოგადოებაში და ბუდიში მოსახლეობაში უფრო ალბათ. ნაც ამ ისტორიული ისტერიული რუსოფობიის ფონზე მე მინდა და მე თქვა რომ გამიხსენებინა კიდე რა ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ხალხისთვის რომ შემეხსენებინა, მოგრძალებით რომ Stumars, avad mhops, tkves, saertot nacionalobas arekitxebian, natsias arekitxeben, es ari chven traditsia, kartuli traditsia. Es ari is traditsia, romelzec Gustav Maleri ambobs, rom traditsia tsetskhlis gadatsema da ara perplis taqvanitsema. Es ar aris is marginaluri ragatsa tsre gadasuli dasatsini ragatsa gadmonashtebi. Ეს არის წმიდათა წმიდა ტრადიციას. მთავარია, ჩემთვის ეხლა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ სახე არ დავკარგოთ. სახე შევინარჩუნოთ. Და სახე რომ შეინარჩუნო, განსაცდელის დროს გმართებს ხნეობა, განსაცდელის დროს გმართებს ღირსების შენარჩუნება. Იმიტომ რომ ეს არ არის ის პერიოდი, როდესაც რაღაც მზის აბარძანებს იღებს ადამიანი ზღვის სანაპიროზე და ძალიან იოლია იქ დარჩე ჰუმანისტი. Ai ეხლა ai am gansat stelebis drosuna gadarces, როგორც humanisti, როგორც ghirseuli kats. Ai tvalsa cinoebistus, rasheva darebdi, cit. Sikudili dajdis cina agumdegi, ro khar adamiani, nebismier shemtkhovashi unda iqo sikudili dajdis cina agumdegi. Rats ar unda shemzaravis sisastikis istoria mogiqnen, shen mains unda darche tu khar, an khar, an ara khar, ekha franktan sikudili dajdis cina agumdegi var da Somektan da Rustan da dajdis mokhlo ese ar gamova. Shen an khar tsikvili dajdis tsinagde an ara khar. Asevia qelaperi gansatsdelis dros rom is ratkmona pasukhia rusets agresiaze, rodesats humanitarul tots ugzavli da ekhmarebi. Rodesats khmamagla tanadgomas sutskhadebda, rodesats iset გადაწყვეტილებებს უერთდები, რომელიც საფრთხეში გაგდებს პირადად და საერთოდ შენ ქვეყანასაც რაღაც გარკვეულ საფრთხეებს უქმნის. Მე არ ვამოყე ხელ პირდაპირ თავით გადაშვებას უფსკრულში და ცეცხლში.
ისიც იარაღი დახმარებას, რასაც უწევენ უკრაინას. ესეც აგრესიის პასუხია, რუსეთის აგრესიის პასუხია, იმიტომ რომ ხალხმა თავი დაიცვას. Magram cafeze წარწერა რომ ჩდება რომ კაფეში არ შეიშვებიან ძაღლები და რუსები, აქ უკვე შენ სახე დაკარგე. ეს აღარ არის პასუხი, იმიტომ რომ შენ მანამდე გაქვს ძალადობის დაგმობის უნარი, სანამ შენ იგივე ვნებით არ ახარ შეპყრობილი და შენ თუ ღირსებაზე უარი თქვი, შენ მორალურ, შენ თუ სახე დაკარგე, მორალურ უპირატესობასაც კარგავ აგრესორზე და მოძალადეზე. მე ამას გულისხმობ, საქმის გადარჩენას და ღირსების გადარჩენას. დიდი მადლობა საინტერესო ინტერვიუსთვის, დათო მაღრაძე იყო ჩვენი სტუმარი.